Ეს არის კურიერი სამზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვართ. Patimroba Shepherd, polițistul Romlist, cu Yamaz Daka, a fost odzdat, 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 Cați romlis dacă au băsăți polițieliți stilob da im cuceze narcoticului sașoalăbi sa săhăbăt mevita. Să samartăm mi-ro, acuiați mulți bisăhit, cam o ichină să samartăm patim roba, răzet să dați spăre să alternativul și unul cum barda ucrenem bie pralde buri spăzise idan cam un dinare, carcul uțat da e tânxma, să tot pralde buri spăre carcul uțat trebșii, da să bute bolivar audit, dați spăre, da să samartăm mi-ro, acuiați mulți bisăhit patim roba, acei chebat da să bute băst, motivul bolu și unul cum lobi, motivul bolu și unul cum lobi șemte, motivul bolu ganchine băs auzit la ceau bari pe să samartăm. Ați cardat sulil ma, ha gazda mama catsma, mama catsi șeita da. Შემთხვევის ტერიტორია დან გარიდებას რა დროსაც პოლიციის რიგითმა თანამშრომლმა მიუხედავად იმისა რომ ამ პერიოდში მას საბრძოლო მოქმედებაში ყავდა მოყვანილი მისი ცესასოლი იარაღი ამ მდგომარეობის გათვალისწინებითაც კი მან ის შეეცადა შებოჭვას უშუალოდ შებოჭვის დროს გარკვეული წინააღმდეგობა გაუწია ახალგაზრდა მამაკაცმა რის გამოც მოხდა შემთხვევითი გაუფრთხილებელი გასროლა Sisclani Garcia Lanchuci, Dacerilia, Othipiri, Ahl Gazardab, Shores, Dapiris, Pireba, Irtet, Kapeși, Daizgoda, Mismim, Debare, Teritoria, Zagarcelda. Urtier Cela Parake, Bishedegat, Pirma, Romelicuen, Informații, Tadgilo, Biviaradis, Othma, Makas, Cerilo, Bibidanit, Mirena, Daka, Obulevi, Clinica, Medelpaši, Gadei, Juanes, Madgan, Irs, Chirurgiuli, Operație, Dașcirda. Și negat să amintesc sa ministrom, oficialului informația Garcela, Sadat, Sadat, Kamerom, Daka, Buliat, Arsul și Nasa Martlobi, Piri, Jamtalobis, Gazrah, Mzime, Daziane, Bispakce. A, da, e trebuie să o văd. Da, da, da. Ar fi ceva și mă la hală de vaci, la barac de nălbat. Da, e tu mă da, ce rău, tchip, biri. Albat, ha. Po, a hală de vaci, nu-mi gust teva, va ușor le vriva. Și da, sunt cu am mers, știi, am bavim, e. Ar fi. Iertați sistemul, tu la gata, va fi. Nu mă uita, ubro, a hală de vaci, teva, se trebuie să. Asim, zimi s-ar să. O, la da, ce nu-i să cuvânt. Kevigerom, bagne mai, ești cu benichine, hoda, da, ce la, e tma. Goni, ასე თქვენ რომ ქუთაისელია, ხო დაჭრა სამი ბაღანანი ნიგოითელებია იგენ. აი ეგრე აჯანყებული გურულის წინა. მომენ არა ბაღნები აღარ დალევე გასხას, ხო ახალგაზრული ნაგდაგზე. Ფედალფას ლანჩხუთის კლინიკაში შემოყვანილი იქნა სამი პაციენტი. Აქედან ერთ-ერთის მდგომარეობა იყო საკმაოდ მძიმე, აღინიშნებოდა მუცლის ღრუში შემავალი ჭრილობა, ღიძლის დაზიანება და შინაგანი სისხლდენა. ავადმყოფს სასწრაფო წესით ჩაუტარდა ქირურგიული ოპერაცია. ოპერაციამ ჩაიარა წარმატებით, ამჟამად პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და უტარდება შესაბამისი მკურნალობა. Ხელოჩაურში ნაციონალური მოძრაობის ოფისი გაძარცვეს, პარტიის ცნობით აღებულია პერსონალური კომპიუტერი. დანაშაული დაახლოებით დილის 4 საათზე მოხდა. Ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები იმყოფებოდნენ, დაწყებულია გამოძიება. Ისუფლებამ დაამტკიცოს, რომ ეს სპეცსამსახურების გაკეთებული არ არის, რადგან ეს არის პოლიტიკური პარტია, ამ კომპიუტერში ქონდა პოლიტიკური პარტიის ყველანაირი ინფორმაცია და შესაძლებელი არის ამით ისარგებლოს სპეცსამსახურება. ამიტომ დროული გამოძიება უნდა მოხდეს, დროულად უნდა მოხდეს კომპიუტერის დაბრუნება და რა თქმა უნდა პოლიციამ შესაბამისი დასკვნაც უნდა დადოს ამასთან დაკავშირებით. Lelo Sakanom Deblo inițiativit Gamodis Romelic Rusetis agresiuli politikis simboloebs kerdzots minda Georgis Lenz aseve zets da vis simboloebs gamoqanebas kerdzalavs. Lelo tsevrebma ganzxadeba parlamentshi gamartul briefingze gaaketes. Migvachnia, ro Sakartvelos shesabamis sakanomdeblo bazashi unda shevides tsvlileba, romelic dasjats gaxtis chvens kveqanashi Rusetis agresiuli politikis simboloebat kceuli shesabamisat simboloebis gamoqanebis agrdzalvas. Iseti magalitat nishani romelis tavad lelo simboloa da imas tu agrdzalavs ar vitsi. Anu qovel shemtkhovashi miguachnia ro es ari araseriozuli midgoma, imtom rom amit Rusetis agresias arams uver sheachereps artot qoradgobasats ar miaktsias. Jobia rom lelom aghiaros is rom sakartvelo sheuerta qvela saertashvilisro instituciyas sadats ki dagmobilia Rusetis agresia.
Cardabnis municipalitatis ex-sopelșit, galmomaragabis sistemul bismșenebulu, dascunit etap ze informația s infrastructuri sa ministru Arcelops, oficialul ricinomit Andrei Satvis Darčenile, electrogagoanilobisedek, etilmotrobis sa mușeobil, romnis dasrulobis degadac, zemoteletis, kuemoteletis, ahalitskalis, calas uris, muhranteletis, de comisis musahleba, uzdeot xatians galmomaragabis zegadava. Ივნისიდან 24 საათიანი სტანდარტის შესაბამისი წყალმომარაგება ექნება. Მდებარეობებს, რომლებსაც არასდროს მანამდე ცენტრალიზებული წყალმომარაგება არ ქონია, 5000 ბენეფიციარზე მეტი ისარგებლებს 24 საათიანი წყალმომარაგებით. Ეს პროექტი დასრულებულია, რომლის ღირებულებაც დაახლოებით 10 მილიონ დოლარს შეადგენს. Ქართლის რეგიონში ასევე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში გრძელდება მსგავსების პროექტები, რომელიც მიმდინარე წელს დასრულდება. Შემოსავლების სამსახურის უფროსმა თურქეთის რესპუბლიკის ვაჭრობის მინისტრის მოადგილესთან სამუშაო შეხვედრა გამართა მხარებმა. Ორი ქვეყნის სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები განიხილეს და საერთაშორისო გადაზიდვების კომპანიების წინაშე არსებულ გამოწვევებზე ისაუბრეს. Განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო სატვირთო ავტომობილების რიგების საკითხს. Შეხვედრა თურქეთის მხარეს არსებულ სარფის საბაჟო გამშვე პუნქტზე გაიმართა. Საქართველოს ტერიტორიაზე ერთ-ერთი ყველაზე მაღალი გამტარობის მქონე საბაჟო გამშვები პუნქტი სარფი სრულად დაუბრუნდა პანდემიამდე არსებულ ნიშნულს. 24 საათის განმავლობაში ორივე ქვეყნის მიმართულებით 800-ზე მეტ სატვირთო ავტომობილს უტარდება საბაჟო პროცედურები. Სატვირთო ავტომობილების რიგების აღმოხვრის, საბაჟო კონტროლის ეფექტურად განხორციელების და საზღვის კვეთის გამარტივების მიზნით მოხდა დღევანდელი შეხვედრა. Პირველ კლასში რეგისტრაციის და სკოლაში ჩასარიცხვა დაუცველებელი დოკუმენტების წარდგენის ვადების შეიცვალა. Პროცესი 4 ეტაპად წარიმართება და ის 21 აპრილიდან 12 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. დასკვნით ეტაპზე შესაძლებელი იქნება მოსწავლეების დარეგისტრირება გამოთავისუფლებულ ვაკანტურ ან დარჩენილ თავისუფალ ადგილებზე. Შეგახსენებთ, მიღებული ცვლილებების თანახმად, ამიერიდან პირველ კლასში იმ ბავშვების მიყვანაც არის შესაძლებელი, რომლებსაც 6 წელი 1 ოქტომბრამდე შეუსრულდებათ. Კანონში შესული ცვლილების საფუძველზე დამატებითი რეგისტრაცია გამოცხადდა სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებისთვის და ის განისაზღვრა 21 აპრილიდან 28 აპრილის ჩათვლით. Მეორე ეტაპზე რეგისტრაციისთვის განსაზღვრულია პერიოდი 10 მაისიდან 20 მაისის ჩათვლით, ხოლო რაც შეეხება მესამე ეტაპს, საყოველთაო რეგისტრაციას აქ ვადად განისაზღვრა 24 მაისიდან 15 ივნისის ჩათვლით პერიოდი. Სამეკის თავმჯდომარემ ახალი აპლიკაცია დაანონსა. Სიახლის მიხედვით მომხმარებლებს ელექტრონულად თავად შეეძლებათ ინფორმაციის მიღება კომუნალური გადასახადების შესახებ. Ამასთან თავად შეძლებენ ელექტროენერგიის მიწოდების მართვას. Თითოეულ ასე ვთქვათ მოქალაქეს, რომელიც არის კომუნალური სერვისის მიმღები, შეუძლია მობილური ტელეფონის მეშვეობით ფიფქის 303 დიეზი და ოქეიზე დაჭერით გააგზავნოს მოკლე ტექსტური შეტყობინება უფასოდ შესაბამის ოპერატორთან და მიიღებს სხვადასხვა ინფორმაციას კომუნალურ სერვისებზე. ხოლო მეორე სერვისი, რომელიც ჩვენ ასევე დავნერგეთ, ეს არის იუსტიციის სახლში ერთი ფანჯრის პრინციპი, როცა ადამიანი ყიდის საცხოვრებელ სახლს, ბინას ან იჯარით გასცემს მას, ასეთ შემთხვევაში იქვე საჯარო რეესტრში შეუძლია გადააფორმოს აბონენტები როგორც ელექტროენერგიაზე, ასევე გაზმომარაგებაზე და წყალმომარაგებაზე. Ნაძალადევის მაჟორიტარი დეპუტატი 50-ზე მეტ სოციალურად დაუცველ ოჯახს ესტუმრა მიხეილ ყავლაშვილმა მათ სააღდგომო ნობათი გადასცა. Ჩვენი რაიონი სამწუხაროდ ერთ-ერთი ყველაზე მეტი სოციალურად დაუცველების, ასე ვთქვათ, სიმრავლით გამოირჩევა სამწუხაროდ და გვინდა რომ ეს ციფრი, რა თქმა უნდა, შემცირდეს და შეძლებს დაგვარად, როცა გვაქვს შესაძლებლობა განსაკუთრებით სადღესასწაულო დღეებში, ვცდილობთ ხოლმე რომ განსაკუთრებულად სოციალურ დაუცველებს, ვინც არიან, ეს ნობათი დაურიგოთ. დღეს გადმომწეს. Საღდგომო ნობათი, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა გქონდათ. ყურადღებას არ მაკლებენ არაფერში, რაც კი მიმართენ, ყოველთვის ყველაფერში მეხმარებიან. Აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით თბილისის მუნიციპალური ტრანსპორტი დროებით რეჟიმს ცვლის. კვირას აღდგომის ღამეს გახანგრძლივებულად იმუშავებს მეტროპოლიტენი და ის დილის 4 საათამდე ღია იქნება. ორ შაბათს კი მეტროებიდან ძირითად სასაფლაოებამდე მოქალაქეებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი დილის 8 საათიდან საღამოს 8-მდე უფასოდ მოემსახურება.
24-ში შაბათს ლიტურგიის გამო გვიან როდესაც მთავრდება მეტროები იმოძრავებს გვიანობამდე 4 საათამდე, ხოლო ორ შაბათს მიცვალებულთა მოხსენების დღესთან დაკავშირებით მეტროებიდან ძირითად სასაფლაობამდე გავა საზოგადოებრივი ტრანსპორტი იმოძრავებს და მოქალაქეებს 8 საათი დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე მოემსახურება უფასოდ. Martmadidebeli Eklesia Vnebishudeulis 5-ამდე აღნიშნავს აზეიმო წირვა სამების საკათედრო ტაძარში მიტროპოლიტმა შიო მაღავლინა საპატრიარქოს ტახტის მოსაყდრემ მრელს ქადაგებით მიმართა. ღვთისმსახურება ყველა მოქმედ ეკლესიასა და მონასტერში ჩატარდა. დღეს არის ვნების კვირის 5-ამდე აღნიშნება უდიდესი მოვლენა კაცობრიობის ისტორიაში. წმინდა ზიარების, წმინდა ევქარისტიის საიდუმლოების დადგინება ყოველი წირვა ჩვენი არის ჩვენი ყოფნა საიდუმლო სერობაზე უფალ იესო ქრისტესთან და მოციქულებთან ერთად. ამიტომ ითვლება რომ ეს ლიტურგია არის ერთი მხოლოდ რომელიც აღსრულდა იესო ქრისტეს მიერ. დღეს არის დიდი ხუთშაბათი და ესე ამბობენ, რომ დღეს ზიარება გონი უფრო მნიშვნელოვანიც კი არის, ვიდრე აღდგომის დღესასწაულზე ზიარება. ანუ დღეს ამბობენ, რომ ქრისტიანი არ უნდა დარჩეს არც ერთი თუ მიზეზე არ არის რაიმე უზიარებელი, იმიტომ რომ დღეს დაწესდა ზიარების საიდუმლო, დღეს მოხდა საიდუმლო სერობა. იესო ქრისტემ თავისი 12 მოწაფე მიიყვანა და პირველად დღევანდელ დღეს აზიარა თავის ისადა ხორცდა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება 5 საათზე. დროებით.